Մաշասը ռոգոր ստարպիրդից ստումբևթան էրթատ տաղկունդիտ պիրդապիրետրշի աթյանի ստումբևի արի եմ, սոպլիո չեմպիոնի ռոմսեց մոմսադեպուլի ռեպորտաժիտ խոյնուկ է նախետը գորուս մերիս որտիս սամսախուրիս Ես իսետի գզնովա հաղացիտ տարոդակ մախոպիլ դեմի, ամդեն խանի ախլոս ուղավի ամ ոքրոս մեդալթա, սուլ էրթինաբիջի մակլդարը, ուղտիս ծալովից շոզել է խանա, մողիպոր ոքրոս մեդալի, կմախոպիլի վար դանշուտ է Ակրոս մետել ամդե միսաղծեղատ, խոյլածելի երի մոցին ամդեգեն խավտա, սալից են ժամ սոպլիոր գոտա, ոյլած է մետեի սպորձմենի իղև սամդրոս մոնացիլ է ուբաս, դու արմի իղև մոնացիլ է ուբամ սոպլիո չեմպիոնը Ակմ դեր ամդենի մեկ զիս պրիզյորի գավի ամդի տուլիս մագրամ, նանատրի չեմպիոնովաց էլս մոյ բով է։ Կե, շաշան վերցխլիտ վերցխստավ ջերդի դա ձալիան գուլդաց խոտելու է գավի, շեղ ձելի է խայադա գամուաս ծորդես։ Հուտի օրդաբձոլիս գամարդվոմ ոգիցի այսից ույցիտրոմ սոպլիո չեմպիոնած է սուրստի մետոք է առարսեպովս, մագրամայից ռոմել շեխոդրաս գամողոպտի ռոմշից գամողջոված խոպս է Հավի մարջ։ Սենի են կարգիպ, բատոմ, թլիան էդ նակրեպիս կամոսլոս ռոգոր շիապասևդի ամ սոպլիո չեմպիոնացը։ Նակրեպիս սակմողոց արմատեպ ուլատ գամող է դիտ, ու կետեսի շետեգի չէ իզլեպոտա գուլդասա� Կագոտոնը թյատ կենք գիտխավ թրոգուրծ մերիս սպորտի սամսախուրիս խեմծխանելի։ Չվեն սախեզեղ ուավ սանի միշնովովանի շետեգիտը դիդի կամորջով բարատկան վադոգոյարից մսոպլիո չեմպիոնի։ Հելի սուպլ ուպցգեն ու ալեսի կամարջով է դա ասեր մի ուղոցով գենո պետրիաշուլս միսի բրինջավոս մետալի, իմ է դիմոքս մամողալց կեպշի գենոց ոգրոտ գադայակցոց բինջավոս ոգոց լադոմ ուղախեր խայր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 խ
შევუწყოთ ხელი როგორც საჭირო არის. აი ამას აკეთებს ხელისუფლება და რა ვიცი, ალბათ მომაჭირა უფრო ბევრი იქნებიან. უფრო დიდი ბიუჯეტი იქნება და უფრო აქტიურად მოემზადებიან ჩვენი სპორტსმენები და მიაღწევენ დიდ გამარჯვებას. მადა ისევ შენთან გადმოვალ კითხვით, გოლელ სპორტსმენებზე რა სიტყვოდი, რამდენად პერსპექტიული ახალი თაობა ყავს თავისუფალი სტილის ჭიდაობაში? გოლელი სპორტსმენები გამოირჩევიან წარმატებულობით. მე ჩემ სახეობაზე ვისაუბრებ, თავისუფალ ჭიდაობაში ნაკრებში 8 წონის კატეგორიიდან 4 გოლელია. და 4-ვეს პერსპექტივა გვაქვს ოლიმპიადაზე ვიასპარეზოთ. ეს ძალიან დიდი შედეგია. რაც შეეხება პატარა თაობას, მოზარდ თაობას, პერსპექტიული ბავშვები მოდიან, ამ ბავშვებს უნდა ხელშეწყობა, დაფასება და უკეთეს შედეგებს გააკეთებენ ვიდრე ჩვენ. როგორც ვიცით, ამ გამარჯვებაში თქვენ მოიპოვეთ 2016 წლის ოლიმპიური თამაშების ლიცენზია. რას გეგმა, როდის იწყებ მომზადებას? ამ ეტაპზე ცირე ტრავმები მაქვს შეჯიბრის შემდეგ. მაქსიმუმ 1-2 კვირა დამჭირდება, რომ მოვიშვიე ეს
ტრავმები. ტრავმები. რეაბილიტაცია გავიარე და ვიწყებ შემდეგ ვარჯიშს. და ხო როგორც ვლის წლევანდელ სეზონში შენი პროგრამა მაქსიმუმი შეასრულა? შეიძლება და უკეთაც, მაგრამ იქ რაღაც გაუგებრობების გამო ასე დასრულდა, მხოლოდ ერთი ტიტული მოიპოვა. გულშემატკივარზე რა გქვეთ? როგორი გრძნობით დაგხვდნენ? შეგხვდნენ თუ არა სიხარულით? ნამდვილად გაოცებული ვიყავ, ისეთ დახვედრა იყო, ისეთი დაფასება იყო, ყველას დიდ მადლობას მოუხდი, ჩემ ქალაქელებს, ფედერაციას, ქალაქ გორის მერიას, თბილისის მერიას, ყველას დიდი მადლობა. და ხრა უნდა ელოდოს შენგან გორელი და მთლიანად ქართველი გულშემატკივარი ოლიმპიადაზე. გულშემატკივარი, რა თქმა უნდა, ძალიან გვათამამებს თავისი გულშემატკივრობით და ყოველთვის უმაღლეს მედლებს, სინჯის მედლებს ელიან ჩვენგან და ჩვენც ვეცდებით, რომ გავახაროთ მათი იმედები, მათი გულები გავახაროთ, მათი იმედები გავამართლოთ და მთლიანად საქართველოს გასახელოთ. ორივე სიტყვით შენ სამომავლო გეგმებსა და მიზნებსაც გვიამბე. საომავლოდ რა ყველაზე მნიშვნელოვანი ოლიმპიური თამაშებია, მაგრამ მანამდე არის ტურნირები, რომლებიც ამ ოლიმპიურ თამაშებამდე უნდა ამ ოლიმპიურ თამაშებამდე უნდა ვიასპარეზოთ ამ ტურნირებზე და მივიყვანოთ თავი იმ ოპტიმალურ ფორმაში, რომელიც საჭირო იქნება უმაღლესი მიზნების მისაღწევად. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და კიდევ ერთხელ გიოცავთ ამ არაჩვეულებრივი ტიტულის მოპოვებას. თია, რომ შევაჯამოთ დღევანდელი ჩვენი ეთერი, დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ გორში სპორტსმენებს ხელისუფლების მხრიდან სათანადო ყურადღება აქვთ. იცით, ბევრი არასოდეს არ არის. რაც არ ყურადღება მიაქცია, მაინც უფრო უკეთეს იმსახურებენ, ეხლა ადოსნაირი გეყოლება, როგორ შეიძლება რომ მაქსიმალურად. მე ვფიქრობ, რომ ცდილობს ხელისუფლება, რაც შეიძლება მაქსიმუმამდე აიყვანოს ადგილობრივი ხელისუფლება და საერთხელისუფლება, ალბათ რომ სპორტსმენების საერთი ყურადღების მიქცევა მაქსიმუმად ცდილობს. ცდილობს და მუშაობს ამაზე და აი თქვენ კიდე მომოაწყეს დარწმუნდებით, რომ ეს ესე არის. დიახ, მე კიდე ერთხელ მიულოცავ ადოს. ეს იყო ბრწყინვალე გამარჯვება განსაკუთრებით ის ბოლო 10 წამი იყო. მე არ ვიცი ადამიანმა როგორ დაძლია ყველაფერს და როგორ შემოატყია. ლა ეს ფაქტია, მთელი 4 წუთი აგებდა მართლა მთელი იმას რა გვებრძოლას ოჯახვათ. პირველი არ ვარ და კიდევ ერთხელ ვიტყვიაგოთ ამას რიო შემდეგ. დიდი მადლობა სტუმრებისთვის, მაყურებელს შევახსენებ, რომ 10-იანი სტუმრები გახდნენ მსოფლიო ჩემპიონი ვლადიმერ ხინჩეგაშვილი და მერი სპორტის სამსახურის უფროსი თია კეჩვაშვილი. გადაცემის ბოლოს ნახოთ უცხოეთის სპორტის კოლაჟი, რომელიც გიორგი ოგანესიანმა მოგვიმზადა. მადლობთ, ძმებო.